მომდევნო 10 თვის განმავლობაში ახალ საცხოვრებელს დამატებით 10,000 დევნილი მიიღებს. ინფორმაციას ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში გვაწვდიან. უწყებაში ასევე იმ კრიტერიუმების გამარტივებას გეგმავენ, რომელთა გათვალისწინებითაც დევნილებს სახელმწიფო ახალ ბინებს გადასცემს. ასევე აქტიურად განიხილება ეგრეთ წოდებული კომპენსირებული ოჯახების საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებაც. თამარ კიკნაძე მუშაობდა თემაზე. ყოფილი სასტუმრო მედიას შენობა ქალაქში უკვე 8 წელია აღარ დგას. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები უკვე მესამე ხელისუფლების პირობებში საცხოვრებლის მიღების მოლოდინში არიან. 300-მდე ოჯახი მედიადან ახალი ინვესტიციის განხორციელების მიზნით გაასახლეს. თითოეულ მათგანს კი ცხოვრების თავიდან დაწყება $7,000 შესთავაზეს. აღმოჩნდა, რომ წლების შემდეგ ოჯახების ნაწილი კვლავ უსახლკარობას ებრძვის. უპირველესი მიზეზი ბინებზე ფასების უეცარი ზრდა გახდა. სოფლად ცხოვრების დასაწყებად გადაწყვეტილების მიღებას კი სამსახურის დაკარგვის შიშმას ძლია. იმ დროს ისე ავადდა ფასები, რომ მე ვერ ვიყიდიდი. 7,000-ად რამეს ვერ ვიყიდიდი და ახლა მე ქალაქ სოფელში საცხარო წასულიყავი, როგორც ასეთი აქ ვიყავით, მე მაშინ ჩემი ქმარი მუშაობდა. მე შევეგუერო, შეიძლება ვინმე არ დამეხმაროს და რაღაცა და ჩემი რამ დარჩენილი დღეები რაც არის შეიძლება ისე გაფეთქო. საკუთარ ჭერსა და სახელმწიფოს დახმარებას ელოდება 16 წლის ალექსი ჯულაყიძეც. სახელმწიფო მიგი იძულებით გადაადგილებულ პირად მას შემდეგ აღიარა, რაც მშობლები ერთმანეთს დაშორდნენ. ბრეტიშერთა რომ გადოი? ქმარს 2002 წელს გავშორდი, რომელმაც საცხოვრებელი 2009-ში მიიღო. იმის გამო, რომ შვილს მამა მას შემდეგ არასოდეს უნახავს, სახელმწიფოს გადაწყვეტილებით ცალკე საცხოვრებელი ეკუთვნის. იმედს არ ვკარგავდა, ვიმედოვნებ, რომ წინამორბედი მინისტრებისაგან განსხვავებით მოქმედი მინისტრი უფრო ქმედითი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფომ კომპენსაციის გაცემის სხვადასხვა ფორმა უკვე გამოიყენა, ბათუმში ათობით ოჯახია დარჩენილი, რომელთაც 90-იანი წლებიდან დღემდე სახელმწიფო დახმარება არ მიუღიათ. მათთვის ბინების გადაცემის საკითხზე დღეს სოზარს უბარის უწყება ნორმატიულ აქტში შესატანი ცვლილებების მიხედვით მუშაობს, რაც დახმარების საჭიროების მქონე ოჯახების უფრო ლიბერალური კრიტერიუმებით შერჩევას გულისხმობს. თავდაცვის სამინისტროდან თუ ოჯახს ჰყავს ომის მონაწილე ან დაღუპული, მას პრიორიტეტი ენიჭება და იყო დაბალიკული და სახელმწიფო მას დაუნიშნა 500 ლარი ეძლევა თითოეულ ოჯახს. ჩვენთან ამ კრიტერიუმებით ეს შემოსავალ ნაწილში უფიქსირდებოდა და ბუნებრივია თითქმის ერთი სამინისტრო ეხმარება და მეორე ამაში ქულასაკლეს არ იყო სწორი მიდგომა. გადავხედეთ, ჯერ დაკმაყოფილდება ის, ვისაც სახელმწიფოსთან არაფერი მიუღია. უახლოესი 10 თვის განმავლობაში კიდევ 10,000 დევნილი გახდება ბინის საკუთრების მფლობელი. ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ სამომავლოდ უწყება ხელმეორედ გეგმავს იმ ოჯახების მდგომარეობის გადახედვას, რომლებსაც წლების წინ საცხოვრებლების $7,000 სანაცვლოდ იძულებით დაატოვებინეს.